First things first, I'ma say all the words inside my head. I'm fired up and tired of the way that things have been. Oh, ooh, the way that things have been. Oh, ooh. Second thing, second, don't you tell me what you think that I can be. I'm the one at the sink, I'm the master of the sea. Oh, Zabalik eta zema eta zamit goli! Nodar kaltarate! Oh, hatu fue! Zerio zotari kamba! Miadeunez, bauguz, xemdek uki amxek uedraz datzindeba, ama xir txueni eri goli! Txueni eri goli, ak txantak idegoz, kaltarate izdartu xemdek robuzi, kariz bimartu lezik midiotu. Ka chance galauita ro zalia sakhipato kontrierši kutalia ekhneba nodar kaltarates marjunda ikitheba miskian gatasem gaketeba Ისევ მარცხენა ვდიდა ნახოთ აქ რაც იძავენ. ჩატოდება კავტარაძის გოლი ზედა. ნახოთ აქ დარტყმას ვიხილავთ და 0-1. ქუთაისის ტორპედომ გახსნა ანგარიში. გოლი აქ 2-0. 2-0 თბილისი დინამო. ცინვალე პასი და 2-1. დაწინაურდა ქუთაისის ტორპედო. პირდაპირ მიდის იერიშზე, შეიძლება კიდევ ერთი გოლი გავიტანოს და უნდა გავიდეს. დარტყმა და 4-0, 4-0 მიმდინარეობს ბევა პოზიციონ. და ჩაწოდება თავური დარტყმა. დარტყმა შორიდან. კიდევ ერთი დარტყმა და 3-0. Notar Kaltarate 3-0. Ჩენჩი ნულოვაძე გადაკეთებული გადაცემა ზარია და გახსნა ანგარიში თბილისის დინამო. ისევ ნინუა ძალიან ზუსტი გადაცემა მცირე უყურად. ზარია კარგი გადაცემა საჯარიმოში და 2-0 ერთი პასით მოიწამ ქიანაში და კარგი გოლი. Kaltarate და 2-0. 2-0 ქავთარაძის დუბლი ძალიან ცუდად ითამაშეს ბათუმელებმა და ქავთარაძე და სახელმწიფო გოლი შეტევა. ასი ზიზივაძეს მოიწ საჯარმოს მისადგომთან კარგად კომბინირებენ და ქალაქელების სახელმწიფო მომენტი და გოლი. ქავთარაძეზე ადუათ მიიღო ბუთი ქავთარაძემ საჯარიმოშია უკვე მერვე ნომერი ჩაწოდეს.